Bolo კითხვა უნდა დაგისვათ, როგორ გესახებათ სოფლის გაცოცხლების, სოფლად დაბრუნების პროცესი? არ შემიძლია არა ვთქვა, უფასო საავადმყოფოზე, აი სანამ დავამთავრებ და გადავა. ჯანდაცვის სფერო მე მგონი საერთოდ ისეთი მოშლილია, რომ სამი გადაცემაც არ აქვს. ჩვენი პროექტი იყო, ჩემი და ჩემი კახაძაგანია, ატა ჯიბლაძე და სხვები, თბილისის საკრებულოს დეპუტატები რომ გავხდით, ჩვენი პროგრამა იყო უფასო სასწრაფო დახმარება. თბილისში უფასო სასწრაფო არ იყო. ჩვენ გავაკეთეთ ეს, სხვათა შორის სააკაშვილმა დაგვიჭირა მხარი, არა იმიტომ რომ ხალხი უყვარდა ძალიან, არამედ იმიტომ რომ პიარი შეეშინდა, დავტეხავდით ერთ ამბავს და ვიტყოდით რომ აი უფასო სასწრაფო არ უნდა, ამისი შეეშინდა, მხარი დაგვიჭირა და უფასო სასწრაფო გავაკეთეთ. შემდეგი პროექტი იყო მუნიციპალური საავადმყოფო, ანუ უფასო საავადმყოფოს რო ვეძახით, უფასო არაფერი არ არის ქვეყნა. აი ეს ვეღარ განვახორციელეთ, იმიტომ რომ მოხდა უკვე რევოლუცია და მე უკვე სააკაშვილთან ხელი აღარ მიგვეწვდებოდა. უკვე ერთმართველი ავტოკრატი გახდა. აუცილებლად უნდა გაკეთდეს ყველა რეგიონში ერთი მუნიციპალური, ანუ უფასო საავადმყოფო მაინც. მერიაში კი არ უნდა იდგეს ადამიანის საბუთები და იხვეწებოდესო ჩამირიცხე, გადამირიცხე, გადმომირიცხე. უნდა იყოს უფასო საავადმყოფო, სადაც წავა იმკურნალებს და არაფერი არ ექნება მას გადასა. ბიუჯეტი გადაიხდის ამას ყველაფერს. ეს აუცილებლად განსახორციელებელი. ეხლა სოფლის აღორძინებაზე რაც ვკითხეთ, ეხლა მე ასე თუ ისე მაგ პროფესიის ადამიანი ვარ. ზუსტად იმით შემოვინახე ბოლოს სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტი მაქვს დამთავრებული და მეტნაკლებად საქმეში ჩახებული ვარ. სოფლის მეურნეობა რაც არ უნდა ინდუსტრიული იყოს ქვეყანა, ასაღორძინებელი. აი ამერიკის შეერთებული შტატებია, იქაც კი, ნუ ასეთი ინდუსტრია და ასეთი მრეწველობა, სხვა ქვეყნებშიც კი აქვს უკვე ქარხნები. სოფლის მეურნეობას აქცევს უზარმაზარ ყურადღებას. ასევე იაპონია, რომელსაც ძალიან მცირე მიწავს. აბა ნახეთ, ბრინჯის მოყვანაზე რამხელა თანხები იხარჯება და რა სუბსიდიები იხარჯება და არის კიდევაც ასე. იგივე ჩინეთი. ისრაელი საერთოდ მიწა არა. ნუ ისრაელში კომუნებია საერთოდ შექმნილი. საქართველოში იმისათვის რომ სოფელს დაუბრუნდეს სოფლელი, სოფლის მაცხოვრებელი, სულაც არ არის აუცილებელი პროპაგანდა და დაძალება. თუ აი წადი სოფელში დაბრუნდი, აღორძინე. საჭიროა კიდევ ერთხელ ვიმეორებ. საჭიროა სასოფლო სამეურნეო წარმოების აღორძინება, რაც დავანგრიეთ. ჩვენი ხელით გავყიდეთ ყველაფერი. მთელი გურია, ქალბატონო ქეთი. დაფარული ყველა სოფელში იყო თითო ჩაის ფაბრიკა. ყველა სოფელში. მართალია, ნუ არ უშვებდნენ ხარისხიან ჩაის, მაგრამ გადახარისხე, გადაიარაღება მოხდებოდა. ქართული ჩაი და ხარისხიანი იყო. თავის დროზე თუ გახსოვთ, თქვენ ძალიან ახალგაზრდა ხართ, მაგრამ მე მახსოვს ვასილ ჟავანაძის დროს ქართული ჩაი ბევრად ჯობდა ინდურ ჩაის და ბევრად ჯობდა ჩინურ ჩაის. და აღარაფერს ვამბობ აზერბაიჯანულ ჩაიზე და კრასნოდარის ჩაიზე, იმას საერთოდ არავინ არ ყიდულობდა. მერე გააფუჭეს, მერე გეგმები რომ დაიმატეს. ყველა სოფელში იყო თითო ჩაის ფაბრიკა. ყველა სოფელში უნდა აღდგეს და თითო ჩაის ფაბრიკა უნდა იყოს, როგორც კახეთში არის, ყველა სოფელში თითქმის თითო ღვინის ქარხანა. კიდე ერთი პრობლემა, რომელიც ხელისუფლებამ ვერ გადაწყვიტა. ვერც ერთმა ხელისუფლებამ, ვერც კომუნისტურმა, ვერც ეროვნულმა და ვერც ვერავ. ეს არის სეტყვის პრობლემა. რატომღაც გონიათ რომ ამ რაკეტებს უშვებენ, სეტყვა არ მუშაობს ეს, არა, უშვებენ რაკეტას და მაინც ისეტყვენ. რა არის გამოსავალი? გამოსავალი არის ძალიან მარტივი, რაც გერმანიაშია, რაც ესპანეთშია. ბადეები. ბადეები უნდა იქნას გაშლილი. ნამდვილად შეიძინეს ბადეები, ხო პოქშეთი. რა თუნდა შეძენა ქალბატონო ქეთი, ელემენტარულად ვაბო, ხალხი ხო გვინდა დასახლდეს. ქარხნები ვიყიდოთ, ასაწყობი ქარხნები იყიდება. ბადის ქარხნები ვიყიდოთ, ავაშენოთ, ბადეს გამოუშვებს, ჩვენი ფერმერები ხო დაკმაყოფილდებიან დასაქმებულს. მეზობელ ქვეყნებშიც გავყიდით. ჩვენი მოსახლეობა დასაქმდება და კიდევ ერთი შხამქიმიკატები მე მოვლილი მაქვს მთელი კახეთი ზუსტად აი ამ რთველის დროს და ყველა ამბობს რომ ინდოეთიდან შემოაქვს შხამქიმიკატები რომელიც არამც თუ შველის არამედ წამლავს და აფუჭებს ვენახსო
გამოუშვათ ჩვენ თვითონ შხამქიმიკატები, ქიმიური წარმოება, იგივე ფაბრიკები, ქარხნები მოვიტანოთ, ავაშენოთ, ავაწყოთ, გამოუშვათ, ხალხი დავასაქმოთ და ჩვენ ფერმერებს მივცეთ იაფასიანი შხამქიმიკატები, იაფასიანი ბადეები და გადარჩება პროდუქცია, სეტყვას ხალხი დაბრუნდება სოფელში. აი მე მაგალითად თბილისში ცხოვრობდი და სოფელ დილომში გადავსახლდი. ქალაქელები უკვე ისე ვართ, რომ სული გვეხუთება თბილისში და როცა შენი სახლი გაქვს, კარი გაქვს, ეზო გაქვს, ძაღლი ყავს, კატა ყავს, ძროხა ყავს, რა გინდა ქალაქში დაბრუნდი, იმუშავე და კარგად იცხოვრე, სოფელში ცხოვრებას რა ჯობია. ოღონდ კარგი პირობები უნდა გქონდეს. წყალგაყვანილობა, წყალარინებას რო ეძახიან, წყალი, კანალიზაცია, ინტერნეტი ყველგან უნდა იყოს. და სანამ იმ ფაბრიკებამდე და წარმოებამდე მივალთ, უნდა ვთქვათ, რომ ზოგიერთ სოფელში ჯერ კიდევ არ არის გაზი, ჯერ კიდევ არ არის წყალი, არ არის ინტერნეტი და ზოგიერთ სოფელში ჩვენ გქონდა კიდეც ამაზე გადაცემა ტრანსპორტის დანიშვნას იხვეწება მოსახლეობა, რომ თუნდაც კვირაში ორჯერ წარმოიდგინეთ, ახლა, როდესაც მუნიციპალიტეტებიდან ბრუნდება აუთვისებელი თანხები, ანუ იმ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ საერთოდ არ იცის თავისი მოსახლეობის გასაჭირი. როგორ შეიძლება დააბრუნო თანხა, როდესაც არ თხოვს ტრანსპორტი და ეს ადამიანები აბსოლუტურად მოწყვეტილები არიან ამ ყველაფერს. მადლობა. მადლობა თქვენ. საინტერესო საუბრისთვის. ესოდენ აქტუალურ თემებზე საუბრობთ. არ შემიძლია ხა მართლა არ თქვა რომ თქვენ რას თქვით აბსოლუტურად გეთანხმებით რომ საჭირო არის ეს პატარა ქარხნების, ფაბრიკების, წარმოებების ამუშავება. ჩვენ ვიყავით სოფელ მერეთში, სადაც მოსახლეობამ გითხრა საოკუპაციო ზოლის სოფლებში რომ ხილი, როდესაც ხილის პერიოდია, მუხლებამდე ხელში დადიან და ნამდვილად ძალიან კარგი იქნება რომ ვინმე თუნდაც პატარა მინი გადამამუშავებელი საწარმო გააკეთოს, სადაც თვითონ ადგილობრივები დასახლდებიან და ხელნაკეთი ჭირი იქნება, კომპოტი იქნება თუ რაღაც სახლის იქნება. ბავშვის საჭმელი შეიძლება გაკეთდეს, წვენი შეიძლება გაკეთდეს, თუ იქნება კეთილი ნება და პოლიტიკური ნება.